Deni shuvat ghe dabrun da pirda pire teshta Zalian khiaruli e teri gwekne ome ure Statsmune buliwar Dres uplevzo sa obrota Dres maiko maksena shesa walshiro Dauni sindrome sa atsoriso dghiari Soplio dghiari Dres tlewan deli gzauni leru Ertatun davasrulot stereotipebi Da chuen tanetzam gwane ana subelian tanetat ratkoma Da Nino Kalandia kosa sa vestulot Romeli tsaris dauni sindrome sa asociatsis Gamgeobis tseru da amodrolot Սատոգադուպտան որ տիրտովիս ամսախորուս խանձգորդում է։ Արաչ ուլբրիվի անաս դետա, դա մեմ ինդա չվենց մաղուրեբել շեվախսենորով, անաս չվենի մաղուրեբելի ձարլիան կարգատիցնովս, անա թավիս մեգոբրևթան خونه پوپونه برام مسیت پوز دور کنیم با بازه میخوام این تایم زیست اوبریس است رامالیت چه مس روبریکاشی ما مکس خونه چون داونی سیندرومیس تمیز کارش ما نیستند دا میکاستن ارتد رام دنیم کویریست این ویس اوبرت شبه خت مرا ات کاموت سو باست پرابل مس رامالیت هم تمیز آرما مادگن لبس رگود باوش لبسی سر دست رو آدمی هنر بدرست استرکشی اکت تا درست که ایده ورد خال شبه خسنه بس از وقت دو بسهم سمتی سرچ را ببیش سخب تونتا نام دیلاد آنها سکوب نگان سکوت را بیت چون سهتر شیخ چون تنرتاد دلیل این سه پوزیتور مخت مات ابس ام چون دیسکوسی است نینو تلوان دلی کمپانیس متواری مسیجی دکزامنی لیاریس را مونده دواست رو وقت استریوتی پبی راریس استیلی تادی استریوتی پبی راملیت خلازمت باریر سکنیس خلازمت رات اخر خلو باز دیسکومپورت سکنیس ارگوس داونی سیندرومیس کنن پیربس هسته مات اوجاخیس سهربس داخلو پربس Մոգես ալմեվիտ, ստերիոտիպ ապսրա չեխեմ սոգատատ հոտեսած գեպխոլմ է լիս գզավնի լիվ, սարձաշորս որգենձացիս ծևրեմի, չույն ծվարդամ դավուն սիտրոմ սարձաշորս որգենձացիս ծևրի, մի կրիվ է բիտ խոլմ Իկինան դգեմախոմ է այս գզավնիլի, անու գամոդիս ռոստարյոտիպ է մարդու չէ նկեղնիս պրոբլեմ առարիս, ռատգանած սոպլու գզավնիլը չէ իկմնա այս լուգանի, այս գզավնիլի. Հավարի ստերիոտիպի չէ մի ազրիտ, չույն կեղան աշնու, չույն կեղան զուգլատ կածեցգիլի աստերիոտիպ է միտ խոյլ ամի մարդուլ է միտ, այդ ավունի սիդրավումիս կոնի ադամիան է թան խոյլ ազեմ թավարի ստերիոտիպի արիս իսրոմ, առասոտես առաղիքում են ամադամիան էպ սզրդասուլ ադամիան էպ տխոյլ ասակշի աղիքում են բավշույալ այդ աղշիրոտարիքով են շեմ տխովար ոտեսաց ուծիոս դա որից լիս ախալ գազրտաս դավունիս սինդրամիտ շետ լեմը միղացամի միտեսնես ու ուջք միտ մի ստանատոտան շետ հաշի ես է տրաղացավի արխտև է, նուրաղաց նարի դամոգի դեպուլ է բաղգտիս է թիրոմ, բիտքոս արի զրդևի են ես ադամիան է, մերի ամաս մոգով է ձահան բևրի իս դաբրկոլ է բարաց ամադամիան է, սնորեց Նամ դուլ է ձալիան պրոբլեմուր եմ տրջտինը տկեն իստում ռոբիսաս, ասվ է վիսա ուբրոտ իմ ազերումբ իրադից խորեպիս ռոմանտի ուլի ուրձերթով էպիս սաչիրով է ամադամիան էպ, սակտը շեմ տխովիտի առարիսում ամա իսուրի տմոլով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 
სამედიცინო კონფერენცია ძალიან კარგი საერთაშორისო და საერთაშორისო სპეციალისტებიც იყვნენ ჩართული და ჩვენ თვითადვოკატი და მისი ძმისგან ახალგაზრდები იყვნენ წამყვანები ამ კონფერენციის და ბოლოს ჰქონდათ ესეთი რაღაცა თვითონ მოამზადეს იქ მოსულები იყვნენ მოკლედ ეს ჩვენი უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებიც და სამინისტროების მოკლედ გადაწყვეტილების მიღები პირები ვინც ამ ადამიანებს ხოლმე გაუმჯობესოს და იმათთვის მოაწყვეს რაღაცა პერფორმანსი თვითონ დაუგეგმავთ ბოლოს გამოვიდნენ ესე ბანერებით და თითო ბანერზე თითო სიტყვა ეწერა იმ უფლებების შესახებ შეახსენეს რაც მათ აქვს და ერთ-ერთმა დაწერა ეს სიყვარული ყველა სულ
მიიღეს იქ ცოდნა, დაესწრნენ ლექციებს, მაგრამ დასასრულს
ყველა დანარჩენს გადაეცა დიპლომი და მათ არ გადაეცათ სერტიფიკატი. რას ნიშნავს? ეს არის ძალიან დისკრიმინაციული ამბავი, რაც, ნუ გარდა იმისა, რომ შეურაცხყოფელია, ნუ შემდეგ ეტაპებზეც ხელს უშლის ამ ადამიანებს, რომ თქვათ, სამსახური შოვონ იმ სერტიფიკატის საფუძველზე, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში დიპლომის საფუძველზე წარტულია სამსახური შოვნა, არათუ რაღაცა არასრული, რაღაცა გაუგებარი მოწმობით. ამიტომ ამ მიმართულებითაც ბევრი პრობლემაა და ამაზე თვითონ ის ადამიანები საუბრობენ, ვინცაც საკუთარ თავზე აქვს გამოცდილი. და ასევე ერთ-ერთი ჩვენ თვითადვოკატი გოგო, რომელმაც აირჩია სასაუბრო თემად დაუნის სინდრომის მქონე ქალების წინაშე არსებული გამოწვევები, რაც ასევე საკმაოდ ისეთი რეპროდუქციულ ჯანმრთელობას ეხმიანება. ეს ორივე სქესს შეეხება, ის რომ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანი, აი ესეც არის ერთ-ერთი კლასიკური სტერეოტიპი და ძალიან ჩამჯდარი და ჩაკირული საზოგადოებაში, რომ დაუნის სინდრომის ადამიანებს არ შესწევთ ძალა, რომ დამოუკიდებლად იცხოვრონ, ყავდეთ პარტნიორი, თუ სურვილი ექნებათ შვილები, ოჯახი, გააჩინონ შვილები. ეს არის წმინდა წყლის ტყუილი, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, აი ეს საერთაშორისო პრაქტიკას თუ გადავხედავთ და ჩვენი მეგობარი ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც რაღაცა სხვადასხვა ვიდეოებს აზიარებენ ხოლმე, როგორ დააწყვილდნენ და უმცირესად ადამიანები, როგორ დაქორწინდნენ, ერთი სიუჟეტი იყო, როგორ მოეწონათ ერთმანეთს და მე როგორ ვეღარ იპოვეს ერთმანეთს, მშობლები როგორ იყვნენ ამაში ჩაბმული და ჩართული, იპოვნათ ამ ეს თავისი შვილების მეორე ნაწილები და მერე, ნუ როგორი ბედნიერება იყო, რომ ესენ ერთმანეთს შეხვდნენ, როგორ უჩდებათ შვილები, როგორ ზრდიან ამ შვილებს. ჩვენ შემთხვევაში ეს არის, ჩვენ შემთხვევაში არ არსებობს არც ერთი პრეცედენტი ქვეყანაში წყვილის, ანუ ოჯახზე აღარ ლაპარაკობს. ხაჩოს ძალიან კარგი ვიდეო გავრცელა რადიო თავისუფლებამ, ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის. სამი ადამიანი დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდები არიან. კი, ჩვენი თვითადვოკატები არაჩვეულებრივი საუბრობენ თავიან სურვილებზე და ოცნებებზე სიყვარულთან და ურთიერთობებთან მიმართებაში და ხო, ანუ მე მგონია, რომ აი ამ ტიპის კონტენტის შექმნაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უშუალოდ ამ ადამიანების ხმით გაჟღერებულს, როცა ისმენ, მათ რეალურად რა სურვილები აქვთ, მერე უკვე დაშვება ხდება ამის, რაც ეს არის ძალიან ნორმალური. კი, და ბევრი ადგილები უნდა იყოს, სადაც მათ ეხება. ეს ჭირდებათ, მე ვფიქრობ, ყველაზე მეტად ალბათ ისევ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლებსაც, რომ მათაც როგორც აი ამ ახალ რეალობაში არიან, პატარა ყავთ ამ ახალი მათთვის უცხო დიაგნოზით, რომელზეც შეიძლება კამპანიებიდან რაღაც მენიათ, მაგრამ ბევრი რამ მაინც არიციან, იცოდნენ, რომ მათ შვილს შეიძლება ჰქონდეს ძალიან ჩვეულებრივი პირადი ცხოვრება და ამის სურვილი სუმცირე მას აუცილებლად ექნება. უკიდებელი ცხოვრება ყველა ადამიანის უფლება, მათ შორის დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებისას, მაგრამ დამოუკიდებელ ცხოვრებამდე უნდა მიხვიდე, ხო, რაღაც ძალიან ბევრი ეტაპია გასავლელი ამისთვის. ხარისხენი ჯანმრთელობაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დამოუკიდებელი ცხოვრება შეძლო. როდესაც განათლებას იღებ, მერე იმისი შესაბამისი რაღაცა მოწმობაც ძალიან მნიშვნელოვანია, დასაქმებაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ არ დასაქმდი და არ გექნა რაღაც ტიპის ფინანსური შემოსავალი, დამოუკიდებლად ვერ იცხოვრებ, ხო? აი ეს ყველა კომპონენტი თუ წინასწარ არ იქნა მოგვარებული, არც ის არ მოგვარდება, რომ თქვათ, წყვილები შედგნენ და ოჯახები შეიქმნას, იმიტომ რომ ამ ოჯახებს ძალიან ბევრი რაღაც ჭირდება და ესეც ძალიან კარგად იციან მათ. ჩვენი ერთ-ერთი თვითადვოკატი მაგალითად მოწადინებულია, რომ ქონდეს ბიზნესი, იშოვოს ფული იმისთვის, რომ გადავიდეს ცალკე საცხოვრებლად და ყავდეს გერლფრენდი. ეს ზუსტად იცის, ანუ არის რაღაცები, რაც ამ ადამიანებმა ჩემზე ბევრად უფრო კარგად და ჩამოყალიბებულად იციან, რა გეგმა აქვთ და როგორ უნდა მივიდნენ იმ თავის მიზნამდე. აი რადიო თავისუფლების ეს ახსენე შენ ვიდეოები და რო ვუყურებდი, მართლა ვერ ხვდები ვის აქვს უფლება, რომ ამ ადამიანებს წაართვას საკუთარი ცხოვრება და აიძულოს, რომ მუდმივად სხვისი ცხოვრებით იცხოვრონ. ანუ ძირითადად ხო ჩვენ ქვეყანაში ასე ხდება, ანუ როგორი მოსიყვარულე ოჯახიც არ უნდა ყავდეს, როგორი მხარდამჭერებიც არ უნდა იყვნენ მისი ოჯახის წევრები და მეგობრები, ყველა ადამიანს სჭირდება თავისი ცხოვრება, ყველა ადამიანს სჭირდება თავისი პირადი სივრცე. პირადი სივრცე, ცხოვრების თანამგზავრი თუ ამის სურვილი აქვს, თუ არ აქვს სურვილი, მოკლედ თვითონ უნდა გადაწყვიტოს ადამიანს. ანუ ის თავისუფალი ნება,
რაც ადამიანის უფლება არ უნდა წაართვა და არ უნდა შეუქმნა იმდენი დაბრკოლება, რომ ვერ მივიდეს იქამდე. ხო, იმისთვის, რომ პირადი ცხოვრების კუთხით, რა თქმა უნდა, რაღაც ნაბიჯები გადადგა, ადამიანმა ჭირდება სრულფასოვანი სოციალიზაცია გარემოში, ხო, ამას ჩაკეტილ, იზოლირებულ მოცემულობაში ვერ შეიძლება. რა თქმა უნდა, ხა ესე მართლა პრინცი არავის არ გამოეცხადება ცხენზე, თუ არ გაერიე საზოგადოებაში და თუ იმ საზოგადოების სრულფასოვანი წევრი არ გახდი და არ მიიღე მონაწილეობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ვერც გაიცნობა. ამის კარგი პრეცედენტები გვაქვს, როლური მოდელები არსებობს, მათ შორის აი გიგო ახსენე და გიგო არის ბარმენი, მსახიობი ან მრავალმხრივ რეალიზებული. აგერ უკვე თვით ადვოკატიც და ადვოკატირების პროცესში ერთვება და პარლამენტარებს ესაუბრება თავის საჭიროებებზე. და გიგოს მსგავსად არის კიდევ რამდენიმე, მაგრამ რეალურად ზღვაში წვეთია, ხო, მათი რაოდენობა. ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ამ კონკრეტულ ახალგაზრდებს ჰქონდათ მართლაც განსაკუთრებული ხელშეწყობა, რომელმაც დააბალანსა აი ეს ბარიერები, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. მაგრამ აი ამ ხელა, თქვათ, რაღაცა ძალისხმევის გაღების შესაძლებლობა თითოეულ ოჯახს არ აქვს, არც ფინანსური, არც მორალური შემთხვევაში და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოს ხედვა, საზოგადოების მხარდაჭერა. მათ შორის არ ვიცი, მეფიქრება, რომ სტარტაპების მიმართ და ბიზნესების მიმართაც მოწოდება, რომ გაითვალისწინონ თავიანთ ხედვაში, როდესაც ახალი ადამიანები აყავთ გარკვეულ პოზიციებზე. იფიქრონ, იქნება არის ისეთი პოზიციები, რომლებიც არატიპიური განვითარების მქონე ადამიანებისთვისაც ადვილად შესასრულებელია. იქნება იმის მიღმა კიდევ რთულად. რა თქმა უნდა, აი ხა Core-Down არის ეგეთი საერთაშორისო ორგანიზაცია, ძალიან კარგი ვიდეო გაავრცელა. Down syndrome-ის მქონე ახალგაზრდა გოგო ლაპარაკობს იმაზე, რომ აი თქვენ რომ მუდმივად იმას მიჩიჩნებთ, რომ შენ შექსპირს ვერ ისწავლი. და როდის მასწავლეთ შექსპირი? და ვერ ვისწავლე. ამ ვიდეოში ჩანს, რომ რაღაცა პატარა ბავშვი რაღაც სულელურ სიმღერას ამღერებენ და აიზულება, რომ გაიმეორეს ეს ის და აი ძალიან მოწყალი იმეორეს, იმიტომ რომ ნუ არ უნდა ხა. ეგეც ის არის რაღაცა ინფანტილიზაცია 20 წლის გოგოს, რომ რაღაცა საბავშვო სიმღერის სწავლას აიზულებ. და რომელიც არაინტერესებს. რომელიც არაინტერესებს. ამ ვიდეოს თავი არის ის არის, რომ აი ეს შენი წინასწარი სკეპტიკური განწყობები შეიძლება რაღაც გარკვეულწილად მე რეალობად აქ იქცეს. იმდენი ეძახო რომ არ შეგიძლია, არ შეგიძლია, არ შეგიძლია, რომ შეიძლება ესეთი რეალობა დადგეს მართლა და მოდი ჯერ ცადე, იქნებ შემიძლია. და მე გააკეთე დასკვნები, მე გამოიტანე დასკვნები, მართლა ძალიან კარგი და ესეთი ინსპირაციული ვიდეოა. თავის ნიტა. აი ნახა ხატავს არაჩვეულებრივ ან ვიცით ჩვენ მისი ნამუშევრები, განებირებულები ვარ. ხო და აი მართლა ხა იმის რა ქვია, შექსპირის ნაცვლად რო ჭრელო პეპელას ამღერებ ადამიანს გაუთავებლად. და ნუ ბოლოს თავდება ისე რომ მე შემიძლია მოხერი შექსპირის სწავლა. სწავლა შემიძლია. მომეცი რომ ვისწავლო და მე დაგანახებ თუ არ შემიძლია და ასე არის მართლა, მართლა და ანუ დღეს ჩვენი საზოგადოების უმრავლესობას წარმოდგენა აქვს რამდენი რამ შეუძლიათ დაუნ სინდრომის მქონე ადამიანებს. აი ამ სამედიცინო კონფერენციაზე ერთ-ერთი ბრაიან ჩიკოინია, ექიმი, რომელმაც აი ეს პროტოკოლის შექმნაში მიიღო მონაწილეობა და თავის პრეზენტაციაში ეწერა ესეთი რაღაცა, რომ არიან ემპათიის რადარები და მართლა ასე, ანუ ემპათიურობა არც ისე დიდი ფუფუნება არ არის ჩვენ ქვეყანაში. დაუნ სინდრომის მქონე ადამიანები არიან ძალიან ემპათიურები. ახლა ჩემ შულსაც რომ ვუყურებ, ანუ ისეთ რაღაცებს შეიგრძნობს და ისეთ რაღაცებს იგებს და ხვდება, რასაც მე მისასახში ვერ ხვდებოდი. ამიტომ ბევრი რაღაცები ამათგან გვაქვს იქით სასწაული, როცა მე ჩვენ სამოდი. მაგრამ მე მაინც მჩება შტაბეშტილება, რომ დროთა განმავლობაში თუნდაც თქვენი ორგანიზაციის დამსახურები და რაღაცნაირად ეს იცვლება და ნელ-ნელა ეს ცნობიერებაც მატულობს, იმიტომ რომ ადრე უფრო სხვა პრობლემები იყო, რადიკალურად არის შეცვლილი და ამისთვის ნამდვილად თქვენ ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან ისეთ კომპლექსურად მუშაობენ ამ თემაზე უკვე წლებია და შედეგები ნამდვილად საგრძნობია. კი, ანუ საზოგადოების ცნობიერება ის მიმართულებით რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნაბიჯებია გადადგმული. მაგრამ ეს ერთ-ერთი ის დიაგნოზია, რომელთან მიმართებაშიც ყველაზე სწრაფი ცვლილება მოხდა. კი, იმიტომ რომ ახლა 13-15 წლის წინ ვერ წარმოვიდგენდით ალბათ, რომ დადგებოდა დრო და დავიწყებდით იმაზე ლაპარაკს, რომ აი დასაქმება უნდა ჩვენ შვილებს, ისეთი ჭაობი იყო მაშინ და
Thank you.